მამა გააჟღერა ესეთი რაღაც, რომ ძალიან ბევრი მონაწილე ვინც მოვიდაო, არ მომესალმაო ბევრი. ბევრი არა, რამდენიმე. გულის ტკივილით გააჟღერა ეს ფრაზა. შეგიძლია თქვა, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც არ მოგესალმა? გოგამ და ბაგირამ დაიგნორეს ჩემი შემოსვლა. ხო, ჩვენ პირდაპირ დაგლოცეთ. გურამ, გლოცეთ. შენ შეგიძლია მიესალმო შენ თვითონ ადამიანს, თუ ვიღაცამ ვერ შეგამჩნია. ანუ ჩავუარე, შევხედე, მივახლოვდი და ჩამირბინა. შეუმჩნეველი ხარ, ანუ არარაობა, არაფერი ხარ ჩემთვის და ვერ გამჩნევ. რატო არ მივესალმე ადამიანს? როდესაც გურამ შეროზიამ გაიმარჯვა, მივედი და ხელი მისალოცად მივედი, ხელის ჩამოსართმევად და 30-40 წამის განმავლობაში ტიპი მიყურებდა და აი არარაობად ჩამთვალა, რომ ხელი ჩამოერთმია. შეიძლება ჩვენ არ გვიყვარდეს ერთმანეთი, მაგრამ გამარჯვება ღვთისაა. შეგვიძლია ვთქვათ გამარჯვება და გავიაროთ. ჩემი დიდი თხოვნაა, მიესალმოთ ერთმანეთს და დავასრულოთ ეს გადაცემა ამ მშვიდობიანი ნოტით. გადადგი შენ ნაბიჯი და გამოასწორო. ჩამოართვით ერთმანეთს ხო? არა, რა პრობლემაა? ეს მილიარდი.